მე არ შემიძლია არ დაუკრა თვა მუსიკოს. მე ძალიან მიყვარს მუსიკა. ისეთი კი არა, რომელსაც უსმენ. ისეთი, რომელსაც წონდი. გურამ დოჩანაშვილი, მუსიკოსი. 26 მარტი გურამ დოჩანაშვილის დაბადების დღეა. აი ამ სახლში ცხოვრობდა გურამი. 85 დაბადების დღე არის დღეს. მუსიკა და ლიტერატურა. ეს ორი დარგი ჯერ კიდევ ძველმა ბერძნებმა დაუწყვილეს ერთმეორეს და მას შემდეგ ერთად არიან, მაგრამ არც ერთი მწერალი ყოველ შემთხვევაში მე ვინც წამიკითხავს მათ შორის, მოიტები კიდევ ხო, მაგრამ არც ერთი სხვა მწერალი ისე ახლოს არ არის მუსიკასთან, ისეთი მუსიკალური არაა როგორც გურამ. გურამა თავიდანვე მუსიკით დაიწყო თავის შემოქმედება, პირველი კონცერტი, ასე ქვია მის პირველ მოთხრობას, რომელიცაც გამოჩნდა ის ქართული ლიტერატურაში. ეს არის პატარა სათვალიან ბიჭის ამბავი, რომელიც დებოს დაყავს მუსიკაზე. ეს ძალიან ნაცნობი, ჩემთვის ნაცნობი, იმიტომ რომ ეს დებოს დაყავდა მუსიკაზე და ძალიან თბილი და ძალიან თბილისური ამბავი პატარა მუსიკოსს. დღეს საღამოთი კონცერტია, ჩემი პირველი სოლო კონცერტი. ბებო, ჩემო ბებო, როგორ გინდოდა ჩემი სოლო კონცერტის მოსმენა. ბებო, შენს ხსოვნას მიუძღვნის ჩემი სათნო კაცი თავის სევდიან სიმღერას. მერე იყო სტუდენტობა, უნივერსიტეტის ბაღი. უნივერსიტეტის ბაღი მაქვსო დამთავრებულიო, ასე ამბობდა ერთ გვიანდელ მოთხრობაში, თუმცა ზოგჯერ შეგვიძლიათ შედიოდნენ ხოლმე ეს უნივერსიტეტის პირველი კორპუსი გახლავთ, სადაც ლექციები ვიტარდებოდათ და რაც თავარია, სადაც იყო უნივერსიტეტის ორკესტრი. ამ ორკესტრს ხელმძღვანელობდა სულხან ნასიძე, რამდენადაც ცნობილია, და ამ ორკესტრში უკრავდა გურამ. ეს ამბავი თითქმის დოკუმენტური სიზუსტით აქვს აღწერილი მოთხრობაში, რომელსაც ჰქვია მიხეილი და ალექსანდრე. მაესტრო მიხეილის და პირველკურსელი ალექსანდრეს ამბავი. ბოდიში, როგორ მოგმართოთ ხოლმე? კითხა პირველმა ვიოლინო. მამის სახელს გეტყოდით, მაგრამ რა საჭიროა ასეთი ფორმალობა? მაესტრო დამიძახეთ. ჩვენ ურად ამბობდა ამ სიტყვას, მაესტრო. მაეს ისე იძახდა, თითქოს ზევით, ცისკენ მიფრინავდა. ოდნავ მოღუნულიც რომ ყოფილიყო, მაშინვე გასწორდებოდა და ისე იწყოდა, მაეს. შემდეგ კი დროს ისეთი ნაზით რთოლი წარმოსქვამდა, თითქოს ამ მარცვალს წვრილი თოკი ჰქონდა გამობმული და ისე არხევდა. მოკლედ, მაშინვე შეაყარა ბავშვებს თავი. აბა, ვახსენოთ ღმერთი და დავიწყოთ. ხნე წარმოსქვა და ხელები მაღლა ასწია. ვუკრავთ შუბერტს. დაიწყეს თუ არა, მაშინვე ხელი ჩაიქნია და ჩაილაპარაკა. საწყალი ხრანცი თქვენს ხელში. მაესტრო. ეს სიტყვა ძალიან ხშირად გაიცნის გურამის შემოქმედებაში. მაესტრო მიხეილი არის. მაესტროები ვატერპოლო და კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, ასე თქვა ესეც მაესტროა. კარგი ხართ მაესტრო, ძლიერ ასები მართავს. ახლა მაესტრო მიხეილის აზრები მოვისმინოთ მუსიკის შესახებ. მუსიკა, ჩემო ალექსანდრე, საერთაშორისო ენა. ეს მხოლოდ ჩემი აზრი არ გეგონოს, საყოველთაო ცნობილი აზრია. ასეა თუ ისე, მუსიკა ყველასათვის ხელმისაწვდომია, უბრალოდ ყურმისაწვდომია. არ არსებობს ისეთი ადამიანი მუსიკა რომ არ უყვარდეს, უკანასკნელ რეგენსაც კი უყვარს მუსიკა. მაინც რა უცნაური დარგია ჩვენი დარგი. კუთმაგარ ძალოსნებსაც კი არასჭირდებათ იმდენი ვარჯიში, რამდენიც ჩვენ. მთავრესი კი მაინც გიჭია. მუსიკოს გიჭი არა აქვს, ყვილია, წასულია იმის საქმე. უმიჯო კაცი შეიძლება ფილოსოფიისა და ფსიქოლოგიის დოქტორი გახდეს, მაგრამ მუსიკოსობას კი ვერ მივარ. მაღალ სახლში მუსიკოსი უნდა დარგო მესამე. იგი კი ის თეთრად ნაგები ადგილზე მძიმედ თეთრულად იდგა. მერე შემჩატდა თითქოს ოდნავ, რადგან მესამე სწორედ იქიდან რაღაც გამჭოლი ხმა შემოესმა. კლარნეტისა იყო, მერე სულ სხვა ხმა, ვიოლინოსი, მოწმოდით ამ ზრდენი და შემსუბუქდა შენობა უკვე. ვიპიკი მესამეს მცირე ნაბიჯთა წყალობით ძალას იკრებდა. ზიადდებოდნენ, ხავერდოვანი რაღაც საკრავით გამოერიათ, საკუთარ თავთან გულშაფეულად მობაასა. მერე კიდევ სხვა აღმა და დაღმა მოარმოხნებით, გასიფრიფან და შემოვა უფრო. სადღაც აიჭრა მაღალი მგერა, უცხობი ძაღლი და გუნდი და გუნდი საკრავთა გამშავლებული და ნება მიშვებული ამა თეთრ სტაში ასუზუნდა ყოველგვარი ჰარმონიის წინააღმდეგ გამხედრებული უზენაესი თავყრილობა სრულია და ორკესტრი. მოვარჯიშე და ათქვეფილი, აჭრილი და შეშლილივით ოკრო-ბოკრო დაგზებებული დიდ შენობაში მთაუბოლოდ ხმიანებდა და თავად საქმეთი ატორტმანებული ზევით აწევას ლამობდა თითქოს ამა თეთრ სტაში ყოვლის მომცველში, თუმცა არეული და აწეწილი, მაგრამ მაინც მუსიკა, თავად მუსიკა, ჩანტოვანი მუსიკა ინტო.
მერე მესამე ხავერდის ნაჭერ საფეთქელთან გაიყვანძავდა და მოედებით მიაბიჯებდა დიადი თეთრი შენობისაკენ, სადაც მესამეს მკაცრად იღებდა გამოჩენილი მინოფლეიტი, თავისი საქმის კეთილად უცოდნე მაესტრო კარლოს სეგოვია, და ასწავლიდა რას და მუსიკას. მაესტროთაგან თითქმის ყველანი კარგები იყო: თეორიისა, წარმოშობილი თამამი კაცი, სოლფეჯიოსი, ზერანათელი, ადუნებივით მკაცრი თითებით კლავესინზე დაბჯენილი, წყობ ფაქის ხმათა მეშვეობით მთლად გამჭვირვალე თითქოს ბერი კაცი, ღრმად დუმალი მეჰარმონია, უცნაური ზერადაბინგული, ამაღლებულად არჭმილად და რაღაცნაირი მიუწვდომლობით სწორი მაესტრო, მუსიკალური ლიტერატურის თბილმოუბარი მასწავლებელი, მისი წყალობით მესამე მცირედ შეისწავლა დიდთა მუსიკოსთა ძნელი სიცოცხლე, გუნდურად მღერის 28 ყურა მასწავლებელი, სხვადასხვანაირ გუნდიანი გუნში 28 შეგირდი. მესამე თითქოს არ ეგიშავს რა, ხანდახან ასეც ეუბნებოდა მაესტრო კარლოს სეგოვია: მარგოდა ბიჭი, შენს წინ სიმლელეში იყო მშვენიერი და ნატრიოტიზმი, ქალბი მაინც დახუჭული ჰქონდა და ისე აბოძრავებდი ხელებს, ყველა ინსტრუმენტი ისე მიმორჩილებოდა როგორც მიმინდოდა, ყოველივე ჩემს განკარგულებაში იყო: ემოციური ვიოლინოები, ნაღვლიანი ჩელოები, მშრალი და უდარდელი კლარნეტები, ემოციური ხოლბონი, ზედაპირული ჰაეროვანი ფლეიტა, ვისტანი საკურები და ტრომბონები, ჩუმი და მორიგებული ბალტორნები, ეშმაკური ტემბრის ფაგოტები, ვინავი დოლები და თეფშები, მეოცნები არხები, დინჯი და დარბაისელი კონტრაბასები, უდუმალი ინგლისური საკული, მე ზუსტად და მკაფიოდ დირიჟორობდი, როგორც ეს გამოჩენილ მაესტროებს შეხვედრი, ჩემი ოთახი სავსე იყო საუცხრებო ხმებით და ალბათ ჩემს მეზობლებსაც ძილში ჩაისმათეს უცნაური საუცხოო ჰანგები, ეს ტრიუმფსდავდა კონსტანტინე, მე დირიჟორობდი და ჩემს პატარა ოთახში გაისმოდა დიდი როსინის უდარდელი ღვთაებრივი სუნთქვა. მუსიკა არის გურამის შემოქმედების მთავარი თემა, მუსიკოსები არიან მისი მთავარი გმირები: მესამე კარო, ანა მარია, მაესტრო მიხეილი, ქრისტობალ დე როხას, ლუცა მამიდა, რომელი ერთი გავიხსენოთ. მუსიკალურია მთელი მისი შემოქმედება, რომელიც მუსიკალურად დაიწყო და მუსიკალურად დამთავრდა. კი, მაგრამ მუსიკა რომ დამთავრდა, ალბათ ძალიან დაგწყდა აშუბა მარავინ დაუტო. ალბათ შუტავინ ამცეცები მართლაც არსად არ იკარგება, ყოველთვის რჩება უფრო ჩანს ხამით, და თუმც საბრალო მახლაც არ იცის რომელი სოფლის მიწაში ხარ, რომელ პატარა სამრეკლოსთან ნეშტად ჩაფლული, მაგრამ იცოდეთ, უპატრონო საფლავები არ არსებობენ, რადგანაც მიწა ყველასია.